დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია ჟესტურ ენაზე თარგმანით. ჩვენ რასაკვირველია ადამიანზე ვსაუბრობთ და ადამიანის სიცოცხლის მნიშვნელობაზე. როგორც მთავარ ღირებულებაზე ნებისმიერ საზოგადოებაში, რომელიც ყველაზე მეტად არის გასაფრთხილებელი. და თუ ჩვენ საუბრობთ ადამიანის სიცოცხლესთან დაკავშირებულ პრობლემებზე, ჩვენ ვითვალისწინებთ იმასაც, რამდენად ინფორმირებულია თავად ადამიანი ამ პრობლემების შესახებ. დიახ, ამას ქვია ცნობადობა. როდესაც ჩვენ ვიცით ამ პრობლემების არსებობის შესახებ, ჩვენ შეგვიძლია ამ პრობლემების თავიდან აცილების გამოყენება, უბრალოდ ამ პრობლემების თავიდან ასაცილებლად სხვადასხვა ინსტრუმენტის გამოყენება და როდესაც ჩვენ ამა თუ იმ პრობლემას ვმართავთ, ისევ ჩვენი ცოდნის დამსახურებით. და ცნობადობა ფართო საზოგადოებაში ნიშნავს ვილაპარაკოთ პრობლემებზე ყველას გასაგონად. დღეს სწორედ ის დღეა, როდესაც ჩვენ ამას ვაკეთებთ არა პირველად, არამედ განმეორებით, წლების მანძილზე როგორც ვიქცეოდით, სწორედ ისე და ვაკეთებთ ამას დღეს შემაჯამებლად. რატომ შემაჯამებლად? მოდით ამაზე გადაცემის მსვლელობისას თანდათანობით გიამბავთ, მაგრამ აუცილებლად გაგახსენებთ, რომ წლების მანძილზე მიუხედავად იმისა, არის თუ არა ეს თემა აქტუალური. ამაზე საუბრობს თუ არა ფართო საზოგადოება, ჩვენი გადაცემა აუცილებლად უბრუნდება საკითხს, რომელსაც საშვილოსნოს ყელის კიბო ჰქვია. დიახ, მთელი იანვარი მსოფლიო სამედიცინო საზოგადოების მიერ აღიარებულია როგორც საშვილოსნოს ყელის კიბოს ცნობადობის საერთაშორისო თვე. ამ თვის განმავლობაში სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით, სხვადასხვა სოციუმში ეს თემა ხდება განხილვის საგანი. კიდევ უფრო მნიშვნელოვანია დაკონკრეტება საკითხების და ასე იქცევიან მაგალითად 19-დან 25 იანვრის ჩათვლით, როდესაც ევროპის კვირეული ტარდება და ეს კვირეული ეძღვნება საშვილოსნოს ყელის კიბოს პრევენციას, ანუ პროფილაქტიკას, თავიდან აცილებას. და თავიდან აცილება შესაძლებელია სწორედ ცნობადობის ამაღლებით, ჩვენი ცოდნის ზრდით და ამ ცოდნის ყოველდღიურად გამოყენებით და არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ადრეული აღმოჩენა. რატომ საუბრობთ პრობლემებზე გაუთავებლად? საუბრობთ იმიტომ, რომ დღეს დანამდვილებით ვიცით, პრობლემის ადრეული აღმოჩენა არის წარმატების საწინდარი. საშვილოსნოს ყელის კიბოს შემთხვევაში პრობლემის ადრეული აღმოჩენა ეს არის სიცოცხლის გადარჩენის შესაძლებლობა და ასეც ქვია ამ მოძრაობას ადრეული აღმოჩენა სიცოცხლის გადასარჩენად. დღევანდელი ჩვენი საუბარი ამ თემას მხოლოდ აგრძელებს და არა პირველად ეხება, მაგრამ აგრძელებს ახლებური შტრიხებით. როდესაც ჩვენ საუბრობთ პრობლემების პრევენციაზე, ჩვენ აუცილებლად ვეყრდნობით ცოდნას, რომელიც ამა თუ იმ პრობლემის თავიდან აცილებაში გვეხმარება. დღევანდელი ჩვენი საუბარი არის ტრადიციული, როგორც უკვე გითხარით, და ტრადიციული თემის გარშემო ჩვენს შეხვედრებს უკავშირდება, რომელიც ყოველწლიურად მეორდება და ყოველწლიურად ხაზს უსვამს იმას, რომ პრობლემა უკიდურესად აქტუალურია. აქტუალურია ყველა ქვეყანაში და აქტუალურია ჩვენს ქვეყანაში. როდესაც საუბრობთ ქალების ჯანმრთელობაზე, ამ დაავადებას, ამ დიაგნოზს აქვს უზარმაზარი მნიშვნელობა ქალის სიცოცხლის შესანარჩუნებლად და ჩვენ დღეს ტრადიციული შეხვედრის ფარგლებში ჩვენს მეგობრებს, ჩვენი გადაცემის ტრადიციულ სტუმრებს მასპინძლობთ და დავიწყებთ საუბარს სკრინინგ ცენტრის ხელმძღვანელთან ერთად, რომელიც გახლავთ საზოგადოებრივი ჯანდაცვის დოქტორი, ქალბატონი ეთერ კიღურაძე. ეთერ, დილამშვიდობისა. მე შემთხვევით არ ვახსენე ჩვენი ტრადიციული შეხვედრა,
და ტრადიციული შეხვედრა, რომელიც ყოველწლიურად მიუხედავად ყველაფრისა ამ თემას უბრუნდება. ხან კვირეულის დასაწყისში ხვდებით ერთმანეთს, ხან იანვრის კონკრეტულ თარიღს გეგმავთ ხოლმე იმისთვის, რომ ამ თემაზე ვისაუბროთ. წელს ჩვენ ერთგვარად ვაჯამებთ, იანვარს ვაჯამებთ, როგორც ცნობადობის თვეს, ვაჯამებთ ევროპულ კვირეულს, როგორც პრევენციისათვის აუცილებელი ინფორმაციის გავრცელების პერიოდს და პრაქტიკულად საუბრობთ იმ მთავარ სათქმელზე, რომელიც არ შეცვლილა წლების მანძილზე, რამდენად მნიშვნელოვანია პრობლემის თავიდან აცილება, რამდენად მნიშვნელოვანია ადრეული აღმოჩენა ქალის სიცოცხლის გადასარჩენად. რატომ ვიკრიბებით ყოველწლიურად? შეიძლება მაყურებელი საზოგადოება ამ კითხვას სვამს სისტემატურად. ერთხელ ხომ თქვით, ერთხელ ხომ ვახსენეთ ეს საკითხი, რა საჭიროა ამაზე ყოველწლიურად რეგულარულად შეკრება და მთელი გადაცემის მიზღვნა ამ თემისათვის. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებელს ახალ სტუდიას გილოცავთ. მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანია ყოველწლიურად ამ თემაზე საუბარი და კიდევ ერთხელ შეხსენება მოსახლეობისთვის პრევენციის მნიშვნელობის. იქიდან გამომდინარე, რომ ერთხელ გაჟღერებული, მაინც შეიძლება დავიწყებას მიეცეს და თვითონ სკრინინგიც არ არის ერთჯერადი გამოკვლევა პრევენციის ერთ-ერთი საშუალება, ხო? ეს არის მრავალჯერადი კონტროლი, ასე ვთქვათ. ჯანმრთელობის, მდგომარეობის, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობას მუდმივად კონდეს ეს ინფორმაცია პრევენციის მნიშვნელობის, ადრეული გამოვლენის მნიშვნელობის, მით უფრო რომ დღეს რა თემაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პრევენტირებადი დაავადება და ამიტომ გაძლიერებული, ასე ვთქვათ, ყურადღება პრევენციის მიმართულებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. როდესაც ჩვენ ამ თარიღთან დაკავშირებით ვიკრიბებით, მაყურებელს შეიძლება გაუჩნდეს განცდა, რომ გაპრანჭულან ქალები ერთნაირი სამკაულებით და როგორ მოახერხეს, რომ ეს დეტალი დაამთხვიეს ერთმანეთს. ეს დეტალი დავამთხვიეთ რამდენიმე ქვეყანაში, რამდენიმე ქვეყნის სპეციალისტები და ფართო საზოგადოება იყენებს ამ ატრიბუტიკას, როდესაც განსაკუთრებული ელემენტებით ჩვენ არაუბრალოდ სოლიდარობას გამოვხატავთ, არამედ ჩვენს ერთიანობას პროფესიული ნიშნით და სიბრძნის მარგალიტი, რომელიც ჩვენ გვაერთიანებს, არ უსვამს ხაზს იმას, რომ ჩვენ ვართ გამორჩეულად ბრძენი. ჩვენ დამოკიდებულება უნდა იყოს გამორჩეულად ბრძნული და რას ნიშნავს, მოდით ესეც ვთქვათ, რატომ არის ამ შემთხვევაში ეს ატრიბუტიკა ჩვენი გადაცემის განუყოფელი ნაწილი. ეს არის საშვილოსნოს ყელის კიბოს პრევენციის გარკვეული სიმბოლო, რომელიც, როგორც აღნიშნეთ, მიანიშნებს იმ ბრძნულ გადაწყვეტილებაზე, რომელიც გულისხმობს ადრეულ ეტაპზე ქალის ჯანმრთელობის კონტროლს და საქართველოს ზუსტად არის იმ ქვეყნების რიგში, რომლებიც აი ამ სიმბოლოს ატარებენ, აი ამ პრობლემის მინიშნებად, ასე ვთქვათ. ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად აი ესეთი დეტალებით ზოგჯერ უფრო ამახსოვრდებათ ადამიანებს გარკვეული მიმართულებები. ასოციაცია გარკვეულწილად არის საშვილოსნოს ყელის კიბოს პრევენციის, ისევე როგორც ვთქვათ, ძუძუს შემთხვევაში ეს არის ვარდისფერი ლენტი და ჩვენი ქვეყანა ამაყია გარკვეულწილად, იმიტომ რომ აქვს პრევენციის ძალიან ძლიერი ინსტრუმენტები, საშვილოსნოს ყელის კიბოსი და ჩვენც თამამად შეგვიძლია ვატაროთ აი ეს ნიშანი კიდევ უფრო მეტად ამ მიმართულების გაძლიერების ნიშნად. ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს და სტუდიაში შემოგვერდება ჩვენი კოლეგა სულ რამდენიმე წამში და ბრალდებულზე ვისაუბრეთ, იმ ბრალდებულზე, რომელთან გამკლავება ნამდვილად შეგვიძლია სწორედ იმ ცოდნით და იმ სიბრძნით, რომელიც ამ თარიღს და აი ამ კვირეულებს ცნობადობის თვეს დახვება ხოლმე.
ჩვენ შემოგვერთდა ქალბატონი თამარ ალიბეგაშვილი, რომელიც გახლავთ მეან გინეკოლოგი, მედიცინის დოქტორი და თქვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი ექიმი, რომელიც ამ თემასთან დაკავშირებით ყოველწლიურად არის ხოლმე ჩვენი გადაცემის სტუმარი. დილამშვიდობისა ქალბატონო თამარ. მადლობა მობრძანებისთვის და მადლობა იმისთვის, რომ თქვენ გვაძლევთ საშუალებას არ დავარღვიოთ ეს ტრადიცია და ყოველწლიურად ვისაუბროთ იმაზე, რისი თავიდან ნაცილებად შეგვიძლია. იქ, სადაც ვიცით კონკრეტული ბრალდებული და ბრალდებული, რომელიც კონკრეტული ვირუსის სახით არის ცნობილი. რომელ ვირუსზე ვლაპარაკობთ? მოდით კიდევ ერთხელ გავახსენოთ ჩვენ საზოგადოებას. შეხსენების სახით, თორე ნამდვილად უკვე ეს ცნობილი ბრალდებულია. ეს არის ადამიანის პაპილომავირუსის მაღალი რისკის ჯგუფები. უამრავი პაპილომავირუსული ინფექცია არსებობს, მაგრამ ყველა არ არის გამომწვევი საშუალოს ყელის, კიბოს და კიბოსიდან მდგომარეობების. დღესდღეობით სადღაც 4-15 ტიპი არის, რომლებიც იწვევენ აღნიშნულ დაავადებას. და იცით, რომ ჩვენი სკრინინგი გადავიდა სწორედ აი ამ თვითონ პაპილომავირუსის დეტექციის ტესტის გამოყენებაზე, რაც ძალიან წინგადადგმული ნაბიჯია წინა წლებთან შედარებით. როდესაც თქვენ ახსენეთ, მე ჩაგერთვებით, როდესაც თქვენ ახსენეთ აღმოჩენა, ეს იმას ნიშნავს თუ არა, რომ ჩვენ სწორედ აღმოჩენით პრევენციას ვემსახურებით, დაავადების პრევენციას და რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ადრეულ აღმოჩენაზე, როდესაც არ იკარგება დრო და როდესაც ნაკლები რისკია იმ დამაზიანებელი ზემოქმედებისა, რომელიც შეიძლება ჰქონდეს ამ კონკრეტულ ვირუს ქალის საშუალოს ყელთან მიმართებაში. აუცილებლად მინდა აღვნიშნო, რომ აღნიშნული ტესტი ტარდება გარკვეულ ასაკობრივ კატეგორიაში. ეს არის 30-დან 60 წლამდე და არ არის რეკომენდირებული უფრო ადრეულ ასაკში ამის გამოვლენა, იმიტომ რომ ხშირად ეს ვირუსი არის ეგრეთ წოდებული ტრანზიტორული, გარდამავალი მდგომარეობის მახასიათებელი და ამიტომ ასაკობრივად ადრეულ ასაკში ამის გამოვლენა ეს ნიშნავს, რომ აუცილებლად ცუდის გამომწვევი შეიძლება იყოს იმ ასაკობრივ მაგალითად 20 წლის ასაკში, ანუ 25 წლის ხალი როცა ასაკში. იწყებს სქესობრივ ცხოვრებას, სწორედ მაშინ იღებს ამ ვირუსს და ამიტომ ხშირად პირიქით ასაკობრივ, ადრეულ ასაკობრივ ჯგუფში ძალიან ხშირია ამის გამოვლენა. მაგრამ რას ნიშნავს 30 წლის ზევით ამის გამოვლენა? ეს ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე საქმე გვაქვს ეგრეთ წოდებული მოპერსისტენცია პაპილომავირუსულ ინფექციასთან, ანუ იმ ინფექციასთან, რომელიც ხანგრძლივად შენარჩუნდა ქალის ორგანიზმში. და კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რომ თვითონ ვირუსის აღმოჩენა ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ აუცილებლად რამე ცუდი უნდა განვითარდეს. აი ეს კითხვა მინდოდა სწორედ შემეხსენებინა, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე აქტუალური კითხვა ყოველწლიურად ჩვენ საზოგადოებაში. პაპილომავირუსის არსებობა და მისი იდენტიფიცირება ავტომატურად ნიშნავს თუ არა საშუალოს ყელის კიბოს რისკს. ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად შეიძლება იყოს განვითარებაში წავიდეს აი ეს კიბოს პათოგენეზი, მაგრამ ის რომ ქალის ორგანიზმში არის ვირუსი, აუცილებლად საჭიროებს გარკვეულ მონიტორინგს. საქმე იმაშია, რომ პაპილომავირუსი შეიძლება მრავალი წლის განმავლობაში იყოს ქალის ორგანიზმში, ეგრეთ წოდებულ, აი, ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის მიძინებულ მდგომარეობაში, ლატენტურ მდგომარეობაში და მხოლოდ გარკვეული გარე პირობების თუ შიდა პირობების შემთხვევაში მოხდეს მისი გააქტიურება. აი, სწორედ ეს გააქტიურებული პაპილომავირუსით გამოწვეული უკვე უჯრედული ცვლილება არის ჩვენი სამიზნე, რომ არ უნდა გაგვეპაროს აი ეს მდგომარეობა. რას ნიშნავს გარე და შიდა ფაქტორები, რომელიც გააქტიურებაში ეხმარება? რა ფაქტორები იგულისხმება ქალბატონო? მოდი ვთქვათ, ეს ძალიან კავშირში არის ადამიანის იმუნიტეტთან და ნებისმიერ ის ფაქტორი, რომელიც აქვეითებს ადამიანის იმუნიტეტს, იქნება ეს გარე თუ შიდა, შეიძლება იყოს მიზეზი აღნიშნული ვირუსის გააქტიურების, ხო? მუდმივი სტრესი, ისეთი მოხმარება, სიგარეტის მოხმარება ეს ყოველთვის იყო ცნობილი, რომ ერთ-ერთი რისკ ფაქტორი არის, ხო? მრავალი სქესობრივი პარტნიორი, რომლებიც რეალურად, ასე ვთქვათ, უფრო მეტი მიმღებლობა არის ამ ვირუსის ამ შემთხვევაში, ადრეული სქესობრივი აქტიურობა, ხო, რა დროსაც უფრო მეტად არის გამოხატული იმ უჯრედების რაოდენობა, რომლებიც მიმღებლები არიან ამ პაპილომავირუსის მიმართ. და ნუ აი ახლა კიდევ ერთხელ აი სტრესულ სიტუაციას პირველ რიგში დავაყენებდი მე,
უფრო ძალიან მნიშვნელოვანია ეს. და რასაკვირველია ასეთ შემთხვევაში იგულისხმება ფსიქოემოციურ სტრესთან ერთად ნებისმიერი სტრესი, რომელიც ფიზიკური ფაქტორებით შეიძლება იყოს განპირობებული, სხვა დაავადებებით შეიძლება იყოს განპირობებული და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყოველწლიურად ვიკრიბებით, მიუხედავად იმისა, რომ ყოველწლიურად ჯიუტად საუბრობთ ამ თემაზე, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს საზოგადოებამ ური შეაჩვია პაპილომავირუსის არსებობასაც, სკრინინგის შესაძლებლობასაც და ასე შემდეგ, კვირეულების შესახებაც თითქოს ინფორმირებულია. ჩვენ მაინც ვლაპარაკობთ ამ საკითხზე და საზოგადოების ინფორმირებულობის ფონზე, მოდით ბრჭყალებში გამოვიყენოთ ინფორმირებულობა, არის თუ არა სათანადო რეაქცია ქალების საზოგადოების მხრიდან. ანუ მართლაც ასე აქტიურად მიმართავენ ქალები პრევენციას. ფაქტობრივი მონაცემები რას ადასტურებს საქართველოს მაგალითზე? ეს რო ციფრებში გადავიყვანოთ, უნდა ვისაუბროთ ჩვენ სკრინინგის პროგრამის მოცვის მაჩვენებელზე, ანუ ეგრეთ წოდებულ პროგრამაში ჩართულობის, მიზნობრივი მოსახლეობის პროგრამაში ჩართულობის მაჩვენებელზე. ეს მაჩვენებელი კიდევ შორს არის იმ თქვათ მიზანთან, რომელიც არსებობს და ამაზეც ვიტყვი ორ სიტყვას, რომ ჩვენი ქვეყანა შეერთებულია ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ანონსებულ საშუალოსნოს ყელის კიბოს პრევენციის გლობალურ სტრატეგიას, რომელიც გულისხმობს პირველად მეორად პრევენციას და კიბოსწინარე მდგომარეობების გამოვლენას და მის მკურნალობას, დროულ მკურნალობას. აი ამ სტრატეგიით და სხვა საერთაშორისო ნორმებით სკრინინგის პროგრამამ თავის მიზანს რომ მიაღწიოს, უნდა მოცვის მაჩვენებელი უნდა იყოს არანაკლებ 60-70% და ზუსტად აი ამ ტრიადაში, ასე ვთქვათ, ზუსტად 70%-ია გარკვეულ ასაკობრივ ჯგუფში მითითებული სკრინინგის მოცვის. თუმცა აი ამ ყველაფრის მიუხედავად დინამიკა არის დადებითი, წლიდან წლამდე ეს მაჩვენებელი იზრდება და თითოეული პროცენტით მატება რამდენიმე 1000 ქალის გადარჩენის ტოლფასია. ამიტომ ჩვენ მაინც ვიტყვით და ეს ასეც არის, რომ ეს მეტი ინფორმაცია მოსახლეობაში და სერვისებზე ხელმისაწვდომობა თავის შედეგს გამოიღებს საბოლოოდ, თუმცა უკვე ჩვენ გვაქვს გარკვეული მაჩვენებლები და ზუსტად აი ამ ახალ ტესტთან დაკავშირებითაც მინდა გითხრათ, რომ ეს ბოლო მონაცემებით, რაც ჩვენ ტესტირების მეთოდის შევცვალეთ, დაახლოებით 3-ჯერ არის გაზრდილი მაღალი ხარისხის, საშუალოსნოს ყელის მაღალი ხარისხის დაზიანების გამოვლენის მაჩვენებელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ ფაქტიურად 3-ჯერ მეტი ქალის სიცოცხლე შეიძლება გადავარჩინოთ ამ შემთხვევაში. ამიტომ, რა თქმა უნდა, აი ესეთ გადაცემებს მედიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მოცვის გაზრდისთვის, რაც ასე ვთქვათ გაუმჯობესებას საჭიროებს საქართველოში არის ორგანიზებული სკრინინგის დანერგვა და ამ მიმართულებითაც მუშაობთ, გარკვეული ძვრები ამ მიმართულებითაც არსებობს. აი რეგიონებში როგორია მიმართვიანობა? რამდენად განსხვავდება მაგალითად სხვადასხვა რეგიონში ქალების დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ? ერთნაირია რუქა საქართველოში თუ განსხვავებული? ზოგადად რეგიონში თბილისთან შედარებით მიმართვიანობა გაცილებით ნაკლებია. თუმცა ბოლო წლებში ეს ამ კამპანიების და ორგანიზებული სკრინინგის ელემენტების შემოტანით იქაც დადებითია დინამიკა და იზრდება ჩართულობა. მაღალმთიანებში უფრო ნაკლებია მიმართვიანობა, თუმცა სახელმწიფო პროგრამა უზრუნველყოფს გარკვეულწილად გეოგრაფიულ ხელმისაწვდომობას მსხვილ ასე ქალაქებში და რეგიონებში ყველგან არის ხელმისაწვდომი ეს სერვისი და ასევე მობილური გუნდებით მუდმივად აი ზამთრის პერიოდი ცოტა ჭირს ხოლმე, თუმცა სხვა შემთხვევაში ჩვენი მობილური გუნდები დადიან სხვადასხვა რაიონებში და ადგილზე ატარებენ აი ამ კვლევას, რაც ხელს უწყობს მოცვის გაზრდას, რა თქმა უნდა. ქალბატონ თამარ, უფრო მგრძნობიარე ტესტების გამოყენება
უფრო მეტად ინფორმირებული ექიმის პირისპირ ყოფნა ამ პრობლემასთან, რას ცვლის ქალებისთვის. გასაგებია რომ ჩვენ გვაქვს საშუალება მეტი ქალბატონი გადავარჩინოთ, თქვენ გაქვთ საშუალება რომ მეტი ქალბატონის სიცოცხლე პრაქტიკულად იხსნათ, მაგრამ იმ ადამიანებისთვის, ვინცაც ჯერ არ ჩაუტარებია ასეთი ტესტირება, მაინც დგას კითხვა დღის წესრიგში. მე რა წავედი, გავიკეთე, აღმოვაჩინე ან არ აღმოვაჩინე, ეს რას ცვლის ჩემთვის? აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ქალის ინფორმირებულება ეს არის საკვანძო საკითხი ზოგადად სკრინინგის პროგრამაში. ამ შემთხვევაში დიდი როლი უნდა ენიჭებოდეს პირველად ჯანდაცვის ქსელს, სწორედ იმიტომ, რომ გარდა გინეკოლოგიური სექტორისა, რომელიც პირდაპირ თქვა ვალდებულია, ხო, რომ ეს ინფორმაცია გაავრცელოს, რა თქმა უნდა, პირველად მე ჯანდაცვა უნდა გაავრცელოს ეს ინფორმაცია, რომ აუცილებლად ქალი უნდა დასკრინინგდეს გარკვეულ რაღაც ასაკობრივ კატეგორიაში. რას ნიშნავს ქალისთვის იმის ცოდნა? არის თუ არა ის თუნდაც ინფიცირებული პაპილომავირუსული ინფექციით. ეს ნიშნავს იმას, რომ იმ შემთხვევაში თუ ამ ინფექციის არსებობას თან სდევს უკვე უჯრედული ცვლილება და მოჰყვა მას შემდგომი კვლევის ისეთი მეთოდი, როგორიც არის ეს ყილის დათვალიერება მიკროსკოპით, ბიოპსიის გაკეთება და საბოლოო ჯამში მორფოლოგიურად დადასტურებული, რომ კი ნამდვილად ვირუსის სულმა ინფექციამ გამოიწვია უკვე გარკვეული ცვლილებები ქსოვილის დონეზე, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვაყენებთ საკითხს ამ არსებული დაზიანების მკურნალობაზე, ხო? და რაც უფრო ადრეულ ეტაპზე მოხდება ამ დაზიანების მკურნალობა, ეს არის უფრო ეფექტური თავის დაცვა ქალისთვის, რომ აღარ მოხდეს შემდგომი გაღრმავება დაზიანების თვით კიბოს ჩამოყალიბებით. იმ შემთხვევაში, როდესაც მაგალითად არ არის უჯრედული ცვლილება და ქალი არის უბრალოდ ინფიცირებული. ეს არის სიგნალი იმისთვის, რომ უფრო ყურადღებით უნდა იყოს ქალბატონი და ამ შემთხვევაში დაკვირვების რეჟიმი თუ სადაც არა გვაქვს პაპილომავირუსული ინფექცია, არის 5 წლიანი დაკვირვების რეჟიმი, ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ 1 წლიან დაკვირვების რეჟიმს მივმართავთ, რაც ნიშნავს, არ უნდა გამოგვეპაროს არსებული ინფექციის ფონზე უკვე რამე დაწყებული პათოლოგიური ცვლილებები. ალბათ თამარ, თქვენ ხართ ძალიან დიდი გამოცდილების ექიმი. მადლობა. და უნდა დაგისვათ კითხვა პირდაპირ, კითხვა რომელიც ძალიან ბევრს ხალხს ალბათ ახლა აღელვებს. დიახ. არა იმიტომ რომ პირველად ისმენს ამ თემაზე საუბარს, არამედ იმიტომ რომ ეს კითხვა მუდმივად ჩნდება ჩვენ ცნობიერებაში. პაპილომავირუსი კლინიკურ ნიშნებს, ჩივილებს იწვევს? ქალებს აქვთ რაღაც შემაწუხებელი ჩივილები? აი, ნახეთ, ჩვენ ყოველთვის ქალი როცა გებულობს ამ თავის, ასე ვთქვათ, სტატუს, პაპილომავირუსულ სტატუსს, უჩნდება კითხვა, რომ პირველ რიგში საიდან მაქვს ეს ინფექცია და ჩვენ მას ვუხსნით, რომ ქალი იწყებს თუ არა სქესობრივ ცხოვრებას, შეიძლება პირველივე დღიდან მიიღოს ეს ინფექცია, უბრალოდ მას არ პარტნიორისგან, მაგრამ მას არ კონდეს არანაირი კლინიკური გამოვლინება. ერთადერთი მწვავე პაპილომავირუსული ინფექციის ერთადერთი ხილული გამოვლენა არის ეს, როდესაც არის უკვე მეჭეჭების ჩამოყალიბება, ეგრეთ წოდებული ანოგენიტალური კონდილომები, რომელსაც ქალი გრძნობს. ხელით გრძნობს ელემენტარულად, მაგრამ როდესაც ლაპარაკი არის საშუალოსნოს ყელზე, სამწუხაროდ იქ აბსოლუტურად უსიმპტომოდ მიმდინარე ხდება, თუ კი არის რამე პათოლოგიური პროცესი. ამიტომ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა სკრინინგს და ასეთ ადრეულ გამოვლენას და ინფორმირებულებას ქალისაც. მე შეგნებულად დაგისვით ეს კითხვა, თქვენ ძალიან კარგად იცით თქვენ ტექსტი იმ კითხვისა, რომელიც ახლა ყველა მოისმინა. ეს იყო შეხსენება ქალბატონებისთვის, რომ პაპილომავირუსი თავის საქმეს აკეთებს მაშინაც კი, როდესაც ჩვენ არანაირი სიმპტომით თავის არსებობას არ გვატყობინებს. და ხშირ შემთხვევაში, რამდენად შორსწასული შეიძლება იყოს სრულიად უსიმპტომო ქალბატონი, რამდენად ხშირად გინახავთ მდგომარეობა? სამწუხაროდ გვინახავს, სამწუხაროდ გვინახავს და ძალიან, ასე ვთქვათ, დამამწუხრებელია ეს ამბავი, როდესაც იყო შესაძლებლობა ეს ქალი მოსულიყო თუნდაც 5 წლით ადრე და არ მისულიყო ამ დონემდე ეს ცვლილება. რატომ საშუალოს ყელის კიბო, რატომ არის დრამატული დიაგნოზი?
დრამატული მოდი ვთქვათ, ახლა დრამატული, იმიტომ რომ როდესაც ქალი უკვე აკითხავს ექიმს, როდესაც სიმპტომია და სიმპტომი ნიშნავს ეს სისხლიანი გამონადენი, ხო? იქნება ეს პოსტკოიტალური ციკლებს შორის არარეგულარული სისხლოვანი გამონადენი. ეს ნიშნავს, რომ იქ უკვე არის შორსწასული, ასე ვთქვათ, პროცესი და რა თქმა უნდა, ადრეულ ეტაპზე მკურნალობა გაცილებით ეფექტურია, ვიდრე შორსწასული სტადიის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონებო. დღევანდელი სტუმრობისთვის, მადლობა მრავალწლიანი მეგობრობისა და თანამშრომლობისთვის და მე ვფიქრობ, დღევანდელი ჩვენი შეხვედრა როგორც შეჯამება იანვრისთვის, როგორც საშუალოსნოს ყელის კიბოს ცნობადობისთვის, როგორც კვირეულის შეჯამება ევროპული კვირეულის ცნობადობასთან და პროფილაქტიკასთან დაკავშირებით 19-25-ის თარიღით რომ შემოსავსებთ ხოლმე მთავარი სათქმელი ადრეული აღმოჩენა სიცოცხლის გადასარჩენად ყველაზე კარგად ამართლებს დღევანდელ ჩვენს შეხვედრას და იმ ტრადიციას, თუმცა მე ვისარგებლებ შემთხვევით ვიდრე სტუმრებს დავემშვიდობები აუცილებლად გაგახსენებთ რომ სკრინინგი ტარდება პრაქტიკულად ჯანმრთელი ადამიანებისათვის, როდესაც რაღაც გვაწუხებს, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უკვე კონკრეტული სიმპტომებით სამკურნალოდ მივდივართ წინ დიაგნოსტიკა უწყობს, მაგრამ სკრინინგი ეხება ყველას პრაქტიკულად ჯანმრთელ ადამიანებს და სკრინინგი არის უფასო. მე იშვიათად ვსაუბრობ ხოლმე რომელიმე პროგრამაზე, რომელიმე კამპანიაზე, მაგრამ ეს ის თემა, რომელზედაც ყოველწლიურად ვსაუბრობთ ასეთ კონტექსტში, ხაზგასმით ანაზღაურებისას და ხაზგასმით იმისა, რომ ყველას ეხება. მაყურებელს შევახსენებ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები ბრძანდებოდნენ სკრინინგ ცენტრის ხელმძღვანელი საზოგადოებრივი ჯანდაცვის დოქტორი ქალბატონი ეთერ კიღურაძე და მეან გინეკოლოგი მედიცინის დოქტორი ქალბატონი თამარ ალიბეგაშვილი. მე არ გემშვიდობებით და აუცილებლად დიდი სიამაყით გაგახსენებთ, რამდენად მნიშვნელოვანია კიდევ ერთი ტრადიცია, რომელიც აქვს ჩვენს გადაცემას. ძალიან რთულია საკუთარ პრობლემებზე ისაუბრო საჯაროდ. კიდევ უფრო რთულია, როდესაც არსებობს კონკრეტულ პრობლემასთან დაკავშირებული სტიგმა და ეს სტიგმა უნდა გადალახო და საჯაროდ გამოიტანო შენი ტკივილები. ასე მოიქცნენ მრავალი წლის წინ ქალბატონები, რომლებმაც სწორედ ჩვენი გადაცემიდან პირველად საზოგადოებას უამბეს საკუთარ დიაგნოზთან დაკავშირებით და მერე ჩვენი ერთ დღეს განაცხადეს მე დავამარცხე კიბო. ასე დაერქვა ამ რუბრიკას და ეს არის განსაკუთრებული ქალების განსაკუთრებული თავგადასავალი, არა იმიტომ რომ საკუთარ დაავადებაზე საუბრობენ, არამედ იმიტომ რომ ეს ქალბატონები იქცნენ მამოტივირებელ მაგალითად სხვებისათვის იქცნენ ძალიან მნიშვნელოვან ძალად, იმპულსად, შესაძლებლობად, დასაყრდენად იმ ქალბატონებისთვის და იმ ადამიანებისთვის, ვისაც დღეს ელოდება შეიტყოს ეს დიაგნოზი, ვინც ახლახან გაიგო საკუთარი პრობლემების შესახებ და დიდი გზა უნდა გაიაროს, უამრავი ბრძოლა მოიგოს იმისთვის, რომ საბოლოოდ ომში აღმოჩნდეს გამარჯვებული. სწორედ ამ რუბრიკის ფარგლებში გთავაზობთ სიუჟეტს, რომელიც ქრისტე შანავა მოამზადა. კიბომ გამაცნო ახალი მეგობრები, ახალი ადამიანები, უფრო მეტად ვისწავლე თანადგომა, სიცოცხლის, სიკეთის დაფასება. გვერდზე უნდა დაუდგე ადამიანს და ანუგეშოდ და ნამდვილად უნდა უთხრა, რომ ეს დროებითია. ცხოვრებაში ისედაც ყველაფერი დროებითია. ჩვენც დროებით ვცხოვრობთ, ერთხელ ვცხოვრობთ, ხო და აი შეგვემთხვა რაღაც ესეთი მძიმე სენი. და ეს ხო არ ნიშნავს, რომ გულზე ხელი დავიკრიფოთ. არა, უნდა ვიბრძოლოთ. მე ვარ ხათუნა მანჯავიძე, თბილისიდან, 53 წლის. წელიწადზე მეტი გავიდა, რაც მე კიბო დავამარცხე. როცა დიაგნოზი დამისვეს, სიმართლე ვთქვა, შოკის მომგვრელი იყო. მესამე სტადია, ავთვისებიანი აგრესიული. იქიდან ისეთი წამოვედი, რომ ვერ მივხვდი, რომ მე ვიყავი. ვერც ის გავიაზრე ძალიან დიდი ხანი, რომ მე მჭირდა კიბო. როდესაც პირველი ქიმია დამინიშნეს, ქიმიაზე ექიმს უარი უთხარი.
დათგუნული ხარ რაღაცნაირად, ხო, შიში ხარ, იმიტომ რომ არ იცი. გაგიგია რომ კი, ქიმია ძნელია, ჯოჯოხეთია, ცუდი გვერდითი მოვლენები აქვს, მაგრამ არ იცი და ამ შიში და მოლოდინში ხარ გაღიზიანებული, აგრესიული, გიჭირს საკუთარ თავთან ბრძოლა, ამის გააზრება, გათავისება, რომ შენ ხარ ავად, შენ გაქვს ეს ძიმესენი, რომელიც 400-osგან შედგება, მაგრამ შენი ცხოვრება თავდაყირა დააყენა. წაგართვა ცხოვრების ხალისი, მაგრამ აუცილებელია გვერდზე დგომების ყოფნა, მათი ჩართულობა, ახლობლების, მეგობრების, რომ არა ჩემი მეგობრები, ქიმიიდან ქიმიამდე 21 დღის განმავლობაში, როგორც კი ცოტას მოვიკეთებდი და დამირეკავდნენ, ხათო, ხო კარგად ხარ, მაშინვე მზად იყვნენ, რომ სადღაც წავეყვანე კაფეში, ბაღში, გვესეირნა ერთად დაგველია ყავა ან ჩაი. ამიტომ აი ყველა ონკოპაციენტის გვერდზე უნდა იყოს ისეთი ახლობელი, რომელიც მასთან ერთად გაივლის ამ გზას. მართალია რთულია, მაგრამ სამაგეროდ მერე გამარჯვების სიტკბო სულ სხვა არის და ორივე ბედნიერი ხდება. თუ კი ჩემი ეხლანდელი ამ საუბრით შემიძლია რომ ვინმეს იმედი ჩაუსახო, ხო? აი გოგონებო, დებო, დედიკოებო, აი არ ვიცი როგორ მოგმართოთ, აი მთელი სულით და გულით გეუბნებით, რომ დაიჯერეთ თქვენი თავის, გაიაზრეთ ის, რომ თქვენ გაქვთ დაავადება, რომელიც მართლა დროებითია. აი ცოტა ხანი და ის გაივლის და ისევ ისეთი ხალისიანები, ლამაზები იქნებით, თმაც ამოდის, წარბით, წამწამით, ისევ წახვალთ პაემანზეც, ისევ ჩაიხუტებთ თქვენ შვილებს. აი შემომხედეთ მე მაგალითად ბედნიერი ვარ. ისევ ისეთი ხათ უნდა დავბრუნდე. უბრალოდ უფრო გაზრდილი. ასე ვთქვათ, ამ 53 წლის ასაკში ჭკუა თითქოს უფრო მომემატაო, რაღაცეები გადავაფასე, ცხოვრებას უფრო სხვანაირად შევხედე, უფრო ვცდილობ, რომ ნაკლები ვინერვიულო, ნაკლებად გავბრაზდე, ყველასთან ისევ ისეთივე კეთილგანწყობით ვიყო. რა ვიცი, ბედნიერი მინდა რომ ვიყო. დამოკიდებულება არის ძალიან ხშირად გადამწყვეტი ნებისმიერ პრობლემასთან შეჭიდებული ადამიანისთვის და დამოკიდებულება, რომელიც ამ სიუჟეტიდან იგრძნობოდა, მე ვფიქრობ, ყოველთვის ერთნაირად გადამდებია. ასეთივე დამოკიდებულება შეიძლება იყოს მოგეჩვენებათ უცნაურად, მაგრამ კვებაში, როდესაც ჩვენ ვიტყვით, რომ ერთი ჯადოსნური გასაღები არ გვაქვს იმისთვის, რომ ყველა კარი შევახოთ. დიახ, არ არსებობს ჯადოსნური კვების მოდელი და არ არსებობს ჯადოსნური საკვები, რომელსაც შეუძლია ონკოლოგიური დიაგნოზისგან დაგვიცვას და დაგვეხმაროს ონკოლოგიური დიაგნოზის დამარცხებაში. მაგრამ არსებობს ცოდნა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ყველასთვის და განსაკუთრებით ქალებისთვის, ვისაც საშვილოსნოს ყელის კიბოსთან აქვს შეხება. კვებითი შუქნიშანი არის ჩვენი გადაცემის განუყოფელი ნაწილი. რეალურად ეს არის კრებითი ქოლგა, რომელიც ძალიან ბევრ რეკომენდაციას აერთიანებს სხვადასხვა პრობლემასთან დაკავშირებით და ყოველთვის აქვს მთავარი სათქმელი. ერთი არა ვიცით ზოგადად და მეორეა რა უნდა გამოვიყენოთ კონკრეტული ადამიანის შემთხვევაში. ჩვენი გადაცემის ამოცანა არის ადამიანზე ორიენტაციით რეკომენდაციების გაზიარება. თითოეული ადამიანი არის განსაკუთრებული ფასეულობა. ამიტომ ნებისმიერი მონაპოვარი მედიცინისა უნდა ითარგმნოს ადამიანისათვის საჭირო ენაზე, მათ შორის ის თეფშიც, რომელიც ყოველთვის არის ჩვენი გადაცემის ნაწილი. დიახ, ამ თეფშის პრინციპი გულისხმობს სულ ცოტა 5 ჯგუფის 5 ფერის პროდუქტების გამოყენებას. გულისხმობს ყოველდღიურ რაციონში არანაკლებ ნახევარი ჩვენი რაციონისა შედგებოდეს ბოსტნეულისა და ხილისგან, ხოლო მეორე ნახევარი მარცვლეულ ბურღულეულსა და ცილოვან კომპონენტს აერთიანებდეს მარცვლეულის უპირატესობით. გულისხმობს აგრეთვე ცალკეულ შემთხვევაში დამეტებითი სხვა ჯგუფების ხაზგასმას, მაგრამ როგორც ყველა სხვა შემთხვევაში, აქაც ისმის კითხვა. რა არის მთავარი, როდესაც მაგალითად საშვილოსნოს ყელის კიბოზე ვსაუბრობთ. არის ფსიქოლოგიაში ერთი შეკითხვა, რომელზედაც
არაერთი თაობის, არაერთი ეპოქის სპეციალისტი მსჯელობდა, რა სჭირდებათ ქალებს. ზოგადად რთულია ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, მაგრამ გარწმუნებთ, ეს კითხვა ნუტრიციაშიც ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით, როდესაც საშვილოსნოს ყელის კიბოზე ვსაუბრობთ. რა სჭირდებათ ქალებს საშვილოსნოს ყელის კიბოს თავიდან ასაცილებლად და რა სჭირდებათ ქალებს, ვისაც უკვე დაუდგინდათ ამ დიაგნოზის რისკი. შეიძლება იყოს მრავალფეროვანი ასეთი მოსაზრებები და ვერ აღმოაჩინოთ ერთი კონკრეტული პროდუქტი, რომელიც სასწაულმოქმედი აღმოჩნდება. დიახ, ეს ასეა. არ არსებობს პანაცეა, არ არსებობს ერთი პროდუქტი, რომელიც ყველა ფუნქციას შეითავსებს და ყველა ამოცანას გადაჭრეს. უფრო მეტიც, არ არსებობს ერთი უნივერსალური დიეტა, რომელიც საშვილოსნოს ყელის კიბოს თავიდან აგვაცილებს, ან ამ დიაგნოზის არსებობის შემთხვევაში ყველა პრობლემის გადაჭრაში დაგვეხმარება. მაგრამ არსებობს გარკვეული ცოდნა და პრინციპები, რომელთა გამოყენება დაეხმარება ქალს იმისათვის, რომ სასიცოცხლო რესურსები მოიკრიბოს, შეინარჩუნოს და აღმოჩნდეს ორგანიზმი კარგად შეიარაღებული იმ ვირუსთან დაპირისპირებაში, რომელსაც შეუძლია დაანგრიოს ქალის ჯანმრთელობა. რა ინსტრუმენტებია ასეთი და როგორ შეიძლება ეს ცოდნა თარგმნოთ საკვები პროდუქტების ენაზე. პირველ რიგში ეს ეხება ქალის ცხოვრების წესს, სადაც კვება ერთ-ერთი ფაქტორია და არა ერთადერთი. და როდესაც ჩვენს კვებით რეკომენდაციებთან ერთად ჩნდება სასწორი ან ვარჯიშთან დაკავშირებული ატრიბუტიკა, ფიზიკურ აქტივობასთან დაკავშირებული ატრიბუტიკა, ეს გახდომისთვის ან გასუქებისთვის მომზადებული რეკომენდაციები არ გახლავთ. ეს გახლავთ ოპტიმალური რეკომენდაციები, ოპტიმალური წონის შესანარჩუნებლად. დიახ, თანამედროვე მტკიცებითმა მედიცინამ დაადასტურა, რომ ჭარბი წონა და სიმსუქნე შეიძლება აღმოჩნდეს კარგი, ნოყიერი გარემო იმისთვის, რომ პრობლემა განვითარდეს და პრობლემა გაღრმავდეს. სიმსუქნე იწვევს პაპილომავირუსით ინფიცირებას? არა. სიმსუქნე იწვევს საშვილოსნოს ყელის კიბოს? არა. მაშინ რა როლი აქვს ჭარბწონას, სიმსუქნეს, ამ პირიქით წონის დეფიციტს? აღმოჩნდა, რომ ორივე უკიდურესობა, ორივე კიდურამდგომარეობა ჩვენი სხეულის ნორმალური მასიდან, ნორმალური წონიდან გადახრის შემთხვევაში, ეს გახლავთ ორგანიზმის დაუძლურება, დასუსტება, სასიცოცხლო რესურსების დაქვეითება და ქრონიკული ანთება, სისტემური ანთება, რომელიც სწორედაც ქმნის ნოყიერ ნიადაგს პრობლემის განვითარებისთვის. როდესაც ჩვენ საუბრობთ მაგალითად ფიზიკურ აქტივობაზე, აქაც ხელშემწყობი გახლავთ სასიცოცხლო რესურსების გააქტიურება იმისთვის, რომ მეტად ბრძოლის უნარიანია აღმოჩნდეს ქალის ორგანიზმი. ნებისმიერი მავნე ჩვევა ქმნის რისკს და რასაკვირველია, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ასეთი რისკ ფაქტორები მინიმალური იყოს ადამიანის და განსაკუთრებით ქალის ცხოვრებაში. ამ დროს გასათვალისწინებელია ის ზოგადი რეკომენდაციებიც, რომელიც არის ჩვენი ცხოვრების რიტმთან დაკავშირებით და ჩვენ შევთანხმდით, რომ ადამიანი ბიოლოგიური რიტმის მქონე, ბიოლოგიური საათის მქონე, საკუთარი საათის მქონე მზის რიტმზე ორიენტირებული არსება. ეს ნიშნავს, რომ რიტმულობის შენარჩუნება ყველა ტიპის აქტივობაში, ძილის თვალსაზრისით, ფიზიკური აქტივობის თვალსაზრისით, კვების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია და ეს აუცილებლად ხდება იმ ფაქტორთა შორის, სადაც წყალის ფიგურირებს, როგორც ყოველდღიური უზრუნველყოფის აუცილებელი კომპონენტი. ხოლო რაც შეეხება კვებას, კვებაში აქაც უნდა გავითვალისწინოთ ზოგადი პრინციპები, როდესაც სიფრთხილით ვიყენებთ ყველა იმ ფაქტორს, რომელიც ბრალდებულია ანთების ხელშეწყობაში, ანთების გაღრმავებაში, ზოგჯერ ანთების განვითარებაში. და ასეთ შემთხვევაში ალკოჰოლი იქნება ეს პროცესირებული პროდუქტები, შაქრით, მარილით, ცხიმით დატვირთული, თუ სხვა რომელიმე ფაქტორი ქმნის იმ ერთობლიობას, რომელიც ყველა შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ, განსაკუთრებით საშვილოსნოს ყელის კიბოს პროფილაქტიკისა და მართვის შემთხვევაში. მაგრამ რა არის მთავარი, რაც დღეს როგორც დამხმარე საშუალება დაადგინა მედიცინამ? აღმოჩნდა, რომ
თუ ჩვენ გავაძლიერებთ იმუნიტეტს, პირველი, ანუ ჩვენს დაცვით ძალებს. დავეხმარებით უჯრედებს დაცვაში, ეს გახლავთ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. დავიცავთ ჩვენს ორგანიზმს თავისუფალი რადიკალებისგან და ამავე დროს შევინარჩუნებთ წონასწორობას ჩვენს მიკროსამყაროში, რომელსაც ჩვენი კანით, ლორწოვანით ვატარებთ, ანუ მიკრობიომსა და მიკრობიოტას შევინარჩუნებთ და უზრუნველყოფთ წონასწორობას ჩვენი ორგანიზმის შიგნით აუცილებელი საკვები ნივთიერებებისა. ნახეთ, ხუთეული, რომელიც ერთ ხელზე გვეტევა, არის დაავადების პროფილაქტიკაშიც მნიშვნელოვანი და დაავადების მართვაშიც. როგორ თარგმნოთ ეს ყველაფერი საკვების ენაზე? მაგალითად, ლურჯი მოცვი, მაგალითად მწვანე ფოთლოვანი მცენარეები, მაგალითად პომიდორი, წიწაკა ან ციტრუსები. ყველა ეს პროდუქტი თევზთან ერთად, მაწონთან ერთად აუცილებლად მოხვდება იმ ჩამონათვალში, იმ ნუსხაში საკვები პროდუქტებისა, რომელიც რეკომენდებულია ამ შემთხვევაში ქალებისთვის. რატომ? მაგალითად, მე ვახსენე იმუნიტეტის, დაცვითი ძალების გაძლიერება, ანტიოქსიდანტები, გვეხმარება იმუნიტეტის გაძლიერებაშიც, გვეხმარება თავისუფალ რადიკალებთან გამკლავებაშიც. რას ნიშნავს ანტიოქსიდანტები, ანტიდამჟანგავები? ეს არის ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებები, რომელიც ჩვენს შუქნიშანში არსებულ პროდუქტებში არის გაფანტული. მაგალითად, ისეთი ნივთიერებები, როგორიც არის ლიკოპენი პომიდორში, კაფსიცინი ან კაფსაიცინი წიწაკაში, სულფორაფანი ბროკოლის შემადგენლობაში და მრავალი სხვა პროდუქტი, ეს არის ბიოლოგიურად აქტიური კომპონენტები, კონკრეტული ქიმიური ნაერთების ჯგუფიდან, რომელიც გვიცავს ონკორისკებისგან და ონკოპრობლემების არსებობის შემთხვევაში მათთან გამკლავებაში გვეხმარება. რას ნიშნავს მწვანე, წითელ, ყვითელ პროდუქტებში დაშიფრული ავიტამინის წინამორბედი ნივთიერებები, რომელსაც კაროტინები და კაროტინოიდები ჰქვია. მათი დამსახურებით არა უბრალოდ ავიტამინი წარმოიქმნება, არამედ ანტიოქსიდანტი, ძალიან მძლავრი ანტიოქსიდანტი არის თითოეული მათგანი, ისევე როგორც ყველა ნედლი ხილი და ბოსტნეული, რომელიც დიდი რაოდენობით შეიცავს C ვიტამინს. ანუ C ვიტამინის ავიტამინის შემცველი პროდუქტები არის მნიშვნელოვანი ისევე როგორც E ვიტამინის შემცველი ავოკადო, ან E ვიტამინის შემცველი ნებისმიერი მცენარეული ზეთი, როგორც ანტიდამჟანგავი, ანტიოქსიდანტი. მნიშვნელოვანია ანთების შემცირება ომეგა-3 შემცველი პროდუქტების სახით, რომელშიც ხდება თევზიც და ნიგოზიც. მნიშვნელოვანია ორგანიზმის წონასწორობის შენარჩუნება, დასუფთავების, ანუ ონკოლოგიური რისკის მქონე ნივთიერებებისაგან გათავისუფლების ჭრილში, რასაც აკეთებს ჩვენი ცოცხი, მცენარეული ბოჭკოს სახით და აგრეთვე ორგანიზმის შიგნით მიკრობიომის, მიკრობიოტას წონასწორობისთვის აუცილებელი, ნაწლავის კეთილდღეობისთვის აუცილებელი, მაგალითად მაწონი. ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ასეთ შემთხვევაში უჯრედების დაცვა და დნმ-ის დაცვა, ანუ ჩვენი მთავარი გენური საუნჯის დაცვა. ამაში ძალიან გვეხმარება ფოლატები. თქვენ გახსოვთ ფოლიუმის მჟავა, რომელსაც ჩასახვამდე ორსულობის პერიოდში ყოველთვის ურჩევენ ხოლმე მედიკოსები ქალბატონებს და ახლა არა მარტო ქალბატონებს, პოტენციურ მშობლებს. რატომ? იმიტომ რომ ამ უჯრედების დაცვა არის ყველა ეტაპზე მნიშვნელოვანი. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ხდება ეს ონკოლოგიური პრობლემების შემთხვევაში და ფოლიუმის მჟავას, ანუ B9 ვიტამინის შემცველი ყველა მწვანე პროდუქტი, ფოლატების შემცველი მწვანე პროდუქტები, ხორცეული, B ჯგუფის სხვა ვიტამინებთან ერთად, D ვიტამინის შემცველ პროდუქტებთან ერთად, რომელთა შორის არის თევზი, კვერცხი, რძის ნაწარმი. ძალიან მნიშვნელოვანია აგრეთვე სხვადასხვა სახის მინერალი, სელენის და თუთიის სახით. და თქვენ იცით, რომ სხვადასხვა მარცვლეულში, სხვადასხვა სახის თესლში გაფანტული, თევზეულში გაფანტული თუთია და სხვადასხვა მცენარეულ ცხიმში არსებული სელენი ნიორთან ერთად გვაძლევს სწორედ ამ იდეალურ კომბინაციას. დღევანდელი ჩემი საუბრი თქვენ რწმუნდებით, რომ არ შეიძლება ერთმა ჯგუფმა საკვების პროდუქტებისა დაიტიოს ის რეკომენდაცია,
თუ რა სჭირდებათ ქალებს. განსაკუთრებით რა სჭირდებათ ქალებს საშვილოსნოს ყელის კიბოს პროფილაქტიკისთვის და მკურნალობისთვის. მაგრამ ჩვენ აუცილებლად გაგვახსენდება ასეთ დროს თებში, რომელსაც შეუძლია მართლაც დაიტიოს ყველა ის რეკომენდაცია, რომელზედაც დღეს მე გესაუბრეთ. რატომ? იმიტომ რომ საკვები პროდუქტების მრავალფეროვნება, ხშირად ჩემი ნათქვამი და ნახსენები ცისარტყელა თეფშზე, ეს არის არა უბრალოდ ბევრი ფერი, არამედ ქიმიური ნაერთების მრავალფეროვნება, რომელიც თავის თავში ინახავს საიდუმლოს ორგანიზმისათვის, ონკოლოგიური პრობლემების თავიდან ასაცილებლად, ან არსებული პრობლემების მართვისათვის. ხოლო ამ პროდუქტებს შორის იდეალური თანაფარდობა, იდეალური წონასწორობა ერთი კონკრეტული ქალბატონის საჭიროებიდან გამომდინარე არის სწორედ ის საიდუმლო, რომელიც დამხმარე ინსტრუმენტად აქცევს კვებას ნებისმიერი პრობლემის შემთხვევაში, მათ შორის საშვილოსნოს ყელის კიბოს შემთხვევაში. გამოიყენეთ საკვები, როგორც დამცავი საშუალება. გამოიყენეთ საკვები, როგორც პროფილაქტიკის საშუალება და გამოიყენეთ საკვები, როგორც პრობლემასთან გამკლავების ინსტრუმენტი. კვება შეუძლია დამოუკიდებლად ყველა პრობლემა გადაჭრა, სამწუხაროდ არა, მაგრამ კვება შეუძლია მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანოს იმ პრობლემის მართვაში, რომელზედაც დღეს ჩვენ ვისაუბრეთ და რომელსაც სამედიცინო საზოგადოება ყოველწლიურად მთელ თვეს, იანვრის თვეს უთმობს ხოლმე. და ჩვენ დღეს შევაჯამეთ თებერვლის დასაწყისში ეს საკითხი, როგორც ჩვენი ტრადიციული სასაუბრო თემა და ჩვენი ტრადიციული სათქმელი, რომ ადრეული აღმოჩენა ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ადრეული აღმოჩენა არის შესაძლებლობა სიცოცხლის გადასარჩენად. მე დღეს ამით გემშვიდობებით, ჯანმრთელობას და დღეგრძელობას გისურვებთ.